გამარჯობათ, ჩემო გამომწერებო და არხის სტუმრებო. ეს გახლავთ ვიდეო თქვენთვის. რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე და რას გრძნობს? სანამ დავიწყებ, მინდა გითხრათ უღრმესი მადლობა თქვენი კომპლიმენტებისთვის. რა თქმა უნდა, ფილტრის დამსახურებაა ეს ყველაფერი, TikTok ფილტრების, მაგრამ მაინც უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოა თქვენი პოზიტიური დამოკიდებულება ჩემს მიმართ. ასევე მინდა გითხრათ 5 ივლისს ვიწყებ სწავლებას დამწყებთათვის, ვისაც არ გაქვთ შეხება ტაროს კარტთან, მაგრამ გაინტერესებთ. ესეთი ხალხი შეგიძლიათ ჩაეწეროთ, მომწეროთ პირადში და დაიწყოთ ჩემთან ერთად მოგზაურობა ტაროს მისტიურ სამყაროში. მაშასე ნახოთ, ეხლა დავიწყოთ თქვენი, ასე ვთქვათ, ვიდეო. რას გრძნობს, რას ფიქრობს თქვენს მიმართ ჩაფიქრებული ადამიანი. მისი სიგნიფიკატორი არკანი, რათა დარწმუნდეთ, რომ ეს კონკრეტული გაშლა გეხებათ თქვენ. ადამიანი არის რაღაც იგნორში, დისტანციაზე, შესაძლებელია არ გაქვთ კომუნიკაცია, არ ურთიერთობთ და ცოტა, ასე ვთქვათ, ცოტა არ იყოს განრისხებულია თქვენზე სავარაუდოდ. თუ ამოიცანით თქვენი ადამიანი, განაგრძეთ ნახვა. თუ კარგი ურთიერთობა გაქვთ, ერთად ცხოვრობთ, ყოველდღე გაქვთ კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო არ არის თქვენზე. კარგით, რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენს შესახებ, რომელიც არის შორს თქვენგან ამ მომენტში და არ გაქვთ კომუნიკაცია. ანუ ასეთები ვინც დარჩით, რას ფიქრობს კონკრეტულად თქვენს შესახებ. ფიქრობს რატომღაც რომ თქვენ რაღაცას ატყუებთ, ანუ უმალავთ, არ გსურთ გამჟღავნება თქვენი ფიქრების, თქვენი სურვილების და ამ მომენტში ის ცდილობს, რომ დაიცვას საკუთარი ინტერესები და პრინციპები. კიდევ რას ფიქრობს თქვენზე, გარდა ამისა? მე ვიტყოდი ამ არკანების მიხედვით, რომ რასაც ის ფიქრობს, არც ერთი არ შეეფერება სიმართლეს. ანუ არის რაღაც, იცით, როგორ ფიქრებში? უფრო თავს მოხვეულია თითქოს ეს ფიქრები. რეალობა ეს არ არის, ეს არის ილუზია, თითქოს არის სიზმარი. მან არ იცის, ასე ვთქვათ, და სხვასაც არ უჩერებს. რაღაცა ასეთი ფიქრებია თქვენს მიმართ. რატომ ფიქრობს ესე არეულად? იმიტომ რომ ხედავთ, რომ თქვენ ხართ კომფორტში, თქვენ თავს გრძნობთ ძალიან კარგად, თქვენ მიზნებს ყოველთვის აღწევთ, თქვენ ხართ რაღაცა ესეთი ადამიანი, რომელიც იწვევთ აღფრთოვანებას მუდმივად და ხართ კმაყოფილი. და აი ეს იწვევს მასში არეულობას და შფოთს. კარგით. რას გრძნობს თქვენს მიმართ, ნახოთ. რა გრძნობა აქვს მას თქვენს მიმართ? ის ელოდება თქვენთან შეხვედრას. თქვენ ხართ მისი პარტნიორი. ნიშნულობა არ აქვს, ვინ ხართ ერთმანეთისთვის, ის ასე აღგიქვამთ, რომ თქვენ ხართ მისი
ღირსეული პარტნიორი, ღირსეული შესაძლებელია მეორე ნახევარი. თქვენში ის რაღაც დედის არქეტიპს ხედავს თითქოს, შეიძლება მასაც არ აქვს ეს გაცნობიერებული, თუმცა ის ასე აღიქვამს, თქვენ ხართ იდეალი მისთვის, გრძნობებში აქვს ეს. და რა ემოცია აქვს, მოდი ასე ვკითხოთ, რა ემოცია აქვს მას თქვენს მიმართ, რა ქვია მის ემოცია, ბრაზი, კიდევ ეს ადამიანი თვითონ ზოგადად არის რაღაც უემოციო, თავის, ესე იგი, იცით როგორ არის, ის არ ამჟღავნებს ემოციებს. თქვენ მიაჩნიხართ მას ოჯახად, თქვენ ხართ მისი ოჯახი, თუმცა ამავე დროს იქცევა რაღაც არაადეკვატურად. ანუ გრძნობებს გამოხატავს რაღაც თავისებურად შეიძლება ითქვას, ამ მომენტში არ უკმაყოფილო, არ არის საკუთარი თავით კმაყოფილი ამ მომენტში. მაშინ ისევ გავგრძელოთ მისი ფიქრები, რას ფიქრობს თქვენზე, რომ თქვენ ხართ ილუზიებში, რაღაც იცით როგორ ხართ, თქვენ ეძებთ გამოსავალს, თქვენ გსურთ იპოვოთ გამოსავალი სიტუაციისგან, მაგრამ ვერ პოვლობთ. კიდევ რას ფიქრობს თქვენზე, რომ ძალიან გენატრებათ და მასაც ენატრებით განსაკუთრებით უდიდესი ივნება აქვს თქვენს მიმართ, მაგრამ ამისათვის არაფერს არ აკეთებს, ნაბიჯს არ დგამს, რადგან თulis როჯერ არ არის ამისი დრო. კიდევ, აუცილებლად დადგება ამისი დრო ძალიან მალე და თქვენ ისევ ერთად იქნებით მისი აზრით. კიდევ რას ფიქრობს? რაღაც მან უნდა დაასრულოს, რაღაც მიატოვოს, რაღაც დაამთავროს, ჩამოამსხვროს, დაანგრიოს. ეს პირდაპირ მნიშვნელობით არ არასაკვირველია. შესაძლებელია იგულისხმება სადღაციდან წამოსვლა. იცით როგორ არის, ან შეიძლება ეს არის მისი ხედვა, რომელიც მან წარსულში უნდა დატოვოს. და ასე ვთქვათ, იპოვოს ოქროს შუალედი. კარგით, კიდე ესე იგი, ისეთი კითხვა მინდა რაიმე დავსვა, რომ გაიგოთ მისი დამოკიდებულება თქვენთან. მოდი ესეც ვიკითხოთ, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორია, ახლა ძალიან სურს თქვენთან მოსვლა, თქვენი ნახვა, რატომ? რადგან თქვენ მას აბედნიერებთ. თქვენ რაღაც კაცრი ხართ ძალიან მის მიმართ და შორს ხართ ამავე დროს მისგან, ის ვერ გეხებათ. ანუ როგორი აქვს დამოკიდებულება, მუდმივად თქვენსკენ მოისწრაფის ეს ადამიანი. თქვენ ხართ მისი ოცნება, თქვენ ხართ მისი სურვილი, თქვენ ხართ მისი ბედი. ასე თulis ის. თქვენ ხართ ის, ვინც უნათებს მას გზას, დღეც და ღამეც. ეს ხართ თქვენ, ესეთი დამოკიდებულება აქვს. კარგით, რადგან ასე, მაშინ რატო ამოვიდა თავიდან, რომ რაღაც ცოტა იგნორშებავ ხართ? რაღაც გული აქვს ნატკენი. დიახ, რაღაც მისი აზრით არის ისეთი, რასაც ის ილოდება თქვენგან. რისკია რაღაც საჭირო აქვს. თქვენ ძალიან ბევრს ფიქრობთ ამ საკითხზე და არ გსურთ. შეიძლება 100 სხვადასხვაობა ამასთან დაკავშირებით და თქვენ ხართ ამაყი მისი აზრით და ასე ვთქვათ, არ ითვალისწინებთ რაღაცებში მას. ასეთია ჩვენი დღევანდელი გაშლა, ძვირფასებო. გესურვებთ წარმატებებს პირად ცხოვრებაში და ნებისმიერ საკითხში. შევხვდებით მომდევნო ვიდეოებში.